ერთხელ პატარა ბეკეკას გასცა და წყალი მოსწურდა. მდინარის პირას მიადგა წყურვილის მოკლა რომ სურდა. თურმე იმავ დროს მახლობლად საჭირბოროტოდ კრავისა დაძუნძულებდა პირღია მგელი. სურველი ავისა. უეცრად სუნი რომ ეცა, რადგანს ჩიჩია უყვარდა, გამოიგონა შარები და საცოდავ კრავს მივარდა. შემოუძახაში ბრიყლო, აქ როგორა სამწალსაო, რომ აღარ დასდევ კანონებს და აღარ სამართალსაო. ჩაგიდგამს წინა ფეხები, შიგ ხოფ ტუჭს უწმინდურსაო. წყალს მიმღვრებ, აღარად მაგდებ, აღარც კი იბერდ ყურსაო. რა ბრძანებაა ბატონო, რას მერჩით მე საწყალსაო. თქვენ ზევითა ხართ, მე ქვევით, როგორ აგიმღვრევთ წყალსაო. მაშმევს ტყუიო, გაჩუნდი, ნუ წაგიგდია ენაო. შარშან წინდელიც კი მახსოვს, შენგან ბრიყული წენაო. ჯერ ერთი წლისაც არა ვარ, შარშან წინ როგორ ნახეო. მას ძმა ყოფილა ის შენი, მიტომ მიგი გავსახეო, არც ძმა მყავს. ჩემო ხელმწიფევ, ყველა რადა მდებ ბრალსაო. შენი მოგვარი ხომ იყო, გადახდა უნდა ვალსაო. მომწყინდა შენი ბღავილი, ხმა ჩაიკმნი და ჩქარაო. შენი ჩაკვრეხა, რომ ნებავს მიზეზად ისიც კმარაო. უთხრა და ზურგზეც მოიდვა, ტყეში წაიღო საწყალი დიდ კაცთან, პატარა კაცსა როდის გასვლია მართალი.